Мы შემიძლია ამარჩევნებს უწოდო თავისუფლად ჩატარებული არჩევნები, რადგან მოსამართლებმა მართალია უცნაური გადაწყვეტილებები მიიღეს, მაგრამ მიიღეს ის გადაწყვეტილებები, რომლებიც მათ ჩათვალეს, როგორც ჩანს, რომ კარგია. Ეხლა ეს გადაწყვეტილებები საჭიროებს შემოწმდეს პრაქტიკაში, რომ ჩვენ ყველამ დავინახოთ, რამდენად თავისუფალი და დამოუკიდებელი საქმიანობა შეუძლიათ იმ ადამიანებს, ვინც მათ აირჩიეს. Რა თქმა უნდა, გასაოცარია და არ შეიძლება არ აღინიშნოს, რომ ყველაზე ოდიოზური ფიგურა, რომელიც ასეთად მოიაზრება საზოგადოებაში, ყოველ შემთხვევაში გარედან, პირველივე ტურში უპრობლემოდ იქნა არჩეული. Მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს მათი არჩევანია, მე ამ არჩევანს, რა თქმა უნდა, არ მაქვს არჩევანი თუ არა, რომ დავე თანხმო. Მაგრამ ჩვენ დაგვჭირდება ძალიან სერიოზული მუშაობა ამ წევრებთან იმისთვის, რომ მომავალი რეფორმის ნაბიჯები გადაიდგას დაგეგმილად და სწორად. Მე მინდა მიმართო პარლამენტს. გამომდინარე იმ შედეგებიდან, რაც მოსამართლებმა გუშინ აჩვენეს, ეხლა პარლამენტზე არის განსაკუთრებული პასუხისმგებლობა იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად დამოუკიდებელ, კომპეტენტურ და მიუკერძოებელ ექვს წევრს აირჩევენ საკანონმდებლო ორგანოში. Თუ დანარჩენი ექვსი წევრი არ იქნა საზოგადოებისთვის რესპექტაბელური, შეიძლება ჩაითვალოს, რომ სასამართლოს რეფორმა საქართველოში არა მოკლევადაში, არამედ გრძელვადიან პერსპექტივაში კი შეიძლება დახვდეს ძალიან სერიოზული სიძნელე.